Rusia ადამიანის უფლება და დამცველები რუსეთის ხელისუფლების გამოცემა ინგუშია ორგის ერთ-ერთი დამფუძნებლის მაქშალიფ აუშევის მკვლობაში ადანაშაულებენ. დღეს მოსკოვში ადამიანის უფლება და დამცველები შეგრემნენ და საგანგებო განცხადება გააკეთეს. მათი თქმით ეს იყო შეკვეთილი მკვლობა. ადამიანის უფლება და დამცველები ამბობენ რომ ძალოვან უწყებებს ამ ფაქტის გამოსაძიებლად არაფრის გაკეთება არ შეუძლიათ. Arabi nitis vin mokla, magram ertiram shemizlia vtkva rom is tanamdebobis pirebs ushlida khels, romlebits korruptsiashi da sva danashaulebebshi iqnen gareulni. Mat piradat ar utsdiat misi mokla bunebrivia vigatses gadaukhadas. Qvelobamde erti dghit adre qolam nakha Maksimovskayas gadatsema aushevze. Isakutar mankanashi saqirtan ijda da ambobda rom ukharo da prezidentma Evkurova mtavroba rom daitkhova, radganats mashi korruptsiashi gareulebi iqnen. კარგია რომ ხელისუფლების პასუხისგებლობა დაეკისრა რომ მეტკვირიან ვადაში მკვლელების ვინაობა დაადგინოს. მათ ორი დღე დარჩათ. მარშალიფი ბოლო პერიოდში სულ ამბობდა რომ თუ ფიალა გაივსებოდა ის იგივეს გააკეთებდა რაც ზიაზიკოვმა გააკეთა. ყველა მიცოდა მისი ძალა და რა შეეძლო. ასეთები საუკუნეში ერთხელ მჩდებიან. შესაბამისი ორგანოები მგონია რომ ამ საკითხთან დაკავშირებით არაფრის გაკეთებას არ აპირებენ. სანამ ეს ორგანოები თავიან საქმეს არ გააკეთებენ და ხალხის პროვოცირებას გააგრძელებენ, გაგრძელდება პროტესტის და ხალხის უკმაყოფილებაც. ამიტომაც ხელისუფლების ამოცანამის გააზრება და გადაწყვეტილების მიღება. ამის მაგალითი ევლოევის შემთხვევაც იყო, როცა ჩინოსნები არიან მხილებულნი და ხელისუფლება კი მათ დასაკავებლად არაფერს აკეთებს.